თუმცა საქართველოს ბაზარზეც გვინდაო რომ დავიმკვიდროთო თავიო და შეხედეთო შეათვალიერეთო იარაღიო და რა სიტყვითო ზოგადად ვიდეო გააკეთეთო ამასთან დაკავშირებითო და მოდი ყველაფერი ვთქვათ სიმართლე. ეს აუცილებლად უნდა გვიღვნიშნოთ მარლენ, იმიტომ რომ აქ არადაირ დატვირთვა სხვა არ მოხდება თუ არა უკუცემი დატვირთვა. ქარხანა მზად არის იმუშაოს ამ შენიშვნებზე და გამოასწოროს და ისე მოგვაწოდოს მე შემდეგი უკვე თუ მაგ პოლიტიკით ვიუდგება ქარხანა ამ ყველაფერს პირდაპირ გვაქვს ეს ხელშეკრულებაში ასე რომ ჩათვალე რომ ჩვენთან თანამშრომლებს ამ შემთხვევაში შევთან ხვდებით. მეტი უფრო მაღალი ხარისხის დამუშავებულ დეტალებს ვისურვებდი მე პირადად. რომელებიც ხელის შემშლელი არის თუ არა თორქის გამართლებული მუშაობაში არ არის არა მაგასო. ჩვენი არხის მხარდამჭერები მოგესალმებით მეგობრებო, მინდა გავუწყოთ ესეთი ამბავი, რომ თურქეთის ერთ-ერთმა ქარხანამ გამომიგზავნა სანადირო 2 ცალი თოფი და მითხრა, რომ გატესტეო. ეხლა დღეს ერთ-ერთს გავტესტავთ მე და ირაკლი და მანამდე მინდა, რომ ირაკლის ვთხოვო დეტალურად დაათვალიეროს და ერთად ვნახოთ საერთოდ რა ჩამოვიდა. ზოგადად თქვენ ალბათ უკვე იცით ჩემს მეორე არხზე, ნადირობაზე, არხ ნადირობაზე. დავაანონსე ესეთი ამბავი, რომ ვაპირებ იარაღის მაღაზიის გაკეთებას და ვიწყებ ბაზრის შესწავლას, ასე რომ ვთქვათ რა. ბაზრის შესწავლა უცხოეთში გულისხმობ. რა იარაღებია, თან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კრიტერიუმი, რითიც ვეძებ იარაღებს, მინდა იყოს დაბალ ფასიანი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი როგორც წესი უმრავლესობა შეიძლება ითქვას, თხოვს ხოლმე რომ ხომ არ იცი, სადღაც დაახლოებით 1000-1200 ლარის ფარგლებში შევძლებ თუ არა თოფის შეძენასო და აი ეს გახდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რატომაც მაინც და მაინც ეს იარაღი შევარჩიეთ. ნახოთ ერთი რა არის, რა შეიძლება რომ ამ ფასით კატეგორიაში გამოგვივიდეს. ხარისხიანი იქნება თუ არა, ერთად შევხედავთ. ირაკლი, ესე იგი, ეგეთი ამბავი არის რა, თვითონ თოფი გვაქვს აი ესა. ხო. ამას ქვია ვიზარდი, როგორც ქარხანამ დააწერა, აწერია ესეთი რაღაცა, ვიზარდი, მოიცადე წუთი, ფოკუსში არ არის. აჰა. ვიზარდი და მაინტერესებს ახლა შენზე უკეთესთან ვისთან მივიტანდი მე მაგალითად თოფს და არის სილაშ სანაი იყო ქარხანას ქვია ეგრე. რა ქვია? არის სილაშ სანაი. აჰა. მადეინ თურქი. ხო, მოკლედ ნახე როგორი რაღაცა არის. ეს ქარხანა როგორც მე მეუბნება, ახლები ვართო ბაზარზეო. ხო, ეჩნევა კიდევ და დასახელებიდან ჩანს. მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში პირველად შევხვდი. ხო. ხო და ვინაიდან ახლები არიან გვეუბნებიან ეგეთ რაღაცას, რომ ვითომ საქართველოს ბაზარზეც გვინდაო, რომ დავიმკვიდროთო თავიო და შეხედეთო, შეათვალიერეთო იარაღიო და რა სიტყვითო ზოგადად ვიდეო გააკეთეთო ამასთან დაკავშირებითო და მოდი ყველაფერი ვთქვათ სიმართლე. კი ბატონო. ეხლა ნახე რა ხდება. ეს ჩემ ხელში ალბათ იქნება დაახლოებით 1 კვირა უკვე რაც. ხო და მექნება გაკეთებული 20-30 გასროლა, 30 წარ იქნება, 20 გასროლა მაქვს გაკეთებული. თუ რამე ნაკლოვანება არის, როგორი არის, რა არის, მოკლედ ყველაფერი უნდა ვთქვა. კი ბატონო, მაქსიმალურად ობიექტური ვიქნები და პირველი შეფასება, ესეთი პირველადი შეფასება რაც ვინდა გითხრა, საკმაოდ ერგონომიულია და რაღაც კომფორტული და ხელში ძალიან ესეთია, მორგებულია, თუმცა არის ნიუანსები, რაც უკვე აღარ მომეწონა. მე და ამაზეც გავამახვილებ ყურადღებას. მოდი აბა საინტერესოა. მოდი ზოგადად მიმოხილვა გავაკეთოთ. მე ვიცი რომ როგორც შენ მითხარი რომ 1 კვირაო ეს იარაღი ჩემთან არისო და მაქსიმუმ 30 გასროლა მექნება გაკეთებული, ხო? ეს დავიმახსოვროთ, ჩავკეცოთ და შევინახოთ ცალკე ფაილად, მე მაგას ამოვშინთ, ამოვაზიურებთ და ზოგადი ნაკეთობა. რა თქმა უნდა, სუბუქი შენადნობია. აი ეს გრავირება ყველას თავის გემოვნება, მაგრამ მე ჩემთან ეს ნახატი ნაკლებად მისაღებია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ ფერებში მაინც. საინტერესოა ის რომ ნახე, მაინც დატოვებული აქ ადგილი ეთყობა რაღაცას, რაღაცის ჩაწერა შესაძლებელია მაინც, ან მოდელის, ან სახელის, ან რაღაცა. შეიძლება ნახო ეგ ადგილი. აი ეს ადგილი, რაღაც ისე გაუთვლია ლაპარაკი, ხო? ხო, აი პატარა ადგილი. ეს მომწონს ხოთა შორის, კარგია რომ რაღაცა ინფორმაციული შეიძლება დაიტანო ამ დაფაზე, ან შენი პირად, ან მფლობელის პირადული, ან რამე ისეთი, მაგალითად ინიციალები შეიძლება გაკეთდეს. არ არის მძიმე თოფი, მორგებულია, სასწრაფოდ შეეხება.
საკმაოდ კარგი სასხლეტია, გბილია, ცუც ვერაფერს ვერ ეტყვი. გამშვები ღილაკიც, ნახე როგორი ფორმირებული აქვს. გვერდებიდან რო არ წამოვედოს თითები და რაღაც რო არ მიედოს, მოვედოს აქედან თან უჟანგავია ეტყობა ისევე როგორც საკეტის სახელური. აჰა. საკმაოდ რბილია. ეს ეტყობა სუფთა ასეთ ვთქვათ შეხედულების გამო გეჭრილები გაკეთებული თუ ამის ფუნქციას ორი ფუნქცია აქვს ხოლმე საკეტის შემსუბუქება, ზასწრილები კეთდება, ძირითადად საკეტის შემსუბუქება და რაღაც ისეთი პრეზენტაბელურ სახეს აძლევს ასე ვთქვათ რა, გამორჩეული რო იყოს რაღაცისგან რომ შეხედავ შეამჩნევს არ ვიზარდეს. სხვაზე არ შეამჩნევს დაჭდებები. გასაგებია. კაკალი საკმაოდ კარგი ხარისხით არის დამუშავებული, თუმცა მე აქ შევამჩნიე და ძალიან გთხოვ თუ განათება დაჭირდება გავანათოთ კიდევაც რომ უკვე აქვს ბზარი და დარწმუნებული ვარ ეს ახალი სანამ იყო და სანამ გაიცოდეს ბზარი არ ექნებოდა. არ ქონდა ბზარი, საქმეც მაგაში არის და უკვე შეიმჩნევა ბზარი. ეს აუცილებლად უნდა გვიღნიშნა მარლენ, იმიტომ რომ აქ არადაერ დატვირთვა სხვა არ მოხდება თუ არა უკუცე მიდატვირთვა. აი ამ ბზარზე არის ლაპარაკი არა, აი ამ ადგილზე. კი ბატონო, სიგრძე მეყრებოდა. დიახ, ხედავ თვალნათლივ. ეს ბზარი არ ქონდა და აი ამ გასტროლების მერე როგორც ჩანს ვერ გაუძლო დატვირთვებს და გაიზარა. და როგორც ვითხარი, არც ერთი დატვირთვით არ გიხმული ეს 30 გასტროლის შემდეგ ეს გეტყვი ახლა დაახლოებით ვისროდით ალბათ 32 გრამიანებს რა, ანუ რამე ისეთი სერიოზული დატვირთვა არ მიგვიწია მაგნუმებს და რაღაცებს 32 გრამიანების რო გესროლა ეს ბზარი 30 გასროლაში არ დაგაკეთებული ყავს 30 გასროლაში და 50-ში. მე შემიძლია განახო ჩემი თოფი რომელიც ძალიან დატვირთულად მუშაობს და ამ დაგვარი არაფერი არ ჭკის ჯერ. დიახ. ჯვარის სერია. პიჩი რაც შეეხება, მე მაშინაც გითხარი რომ მკვრივი რეზინის პიჩი აქვს, რამე განსაკუთრებული არაფერი, თუმცა ამან შეიძლება ნაკლებად გააკეთოს ამორტიზაცია ჩემს დროს. მაგრამ კონდახს ყველა ვარიანტში დაიცავს, აი შემთხვევით დარტყმისგან და აი გაბზარვისგან და დაჩეჩქვისგან ყველა ვარიანტში დასული იქნება რა. დაფერვა აქ არის პრიალა დაფერვით არერულა. 3.3 მმ-იანი გვაქვს როგორც ეთი შეხედვით ხედავთ. შუქშემკრები 3-დითაც. რავი, მე ცუც ვერაფერს ვერ ვიტყვი ყოველ შემთხვევაში, ნორმალურია, რავი, ღამენადირობის მით უმეტეს. დიახ. შიგნეულობასაც ცოტა ხანში შევხედავთ, შიდა მექანიზმს. ნუ ლულები არის. იცი რა მინდა შეგეკითხო, შეკვრის ადგილები როგორი არის? აი მაგალითად სადაც იყრება, აი ძალიან კომფორტულად და კარგად ხესთან მაგალითად. ძალიან ლამაზად ის საქამაში. აი ნორმალურად ზის ყველაფერი, ხო? ვერ დავიწუნებ ვერაფერს. ერთი რაც მინდა აღვნიშნო ჩემო მარლენ, რომ ლულაზე მარკირება არა, რომ ეს არის მაგნუმის ლულებით. არც ერთი მხრიდან არ აქვს მითითება, რომ ეს ლულა არის მაგნუმის ლულებზე, მაგნუმის ვაზნებზე გათვლილი ლულა. ეს აღსანიშნავია, იმიტომ რომ წარმოებელი რახან არ აწერს, ესე იგი არ უნდა დაეწერა ლულაზე, თუ არ არის და იმიტომ არ აწერს. გასაგებია. სხვა შემთხვევაში აუცილებლად აწერია ხოლმე. ჩოგურ შეუწროებებს რაც შეეხება, მე 5-დან ნახეა შეუწროებები. ეს იპოვე უკვე? ხო, 5 სანტიმეტრიანი შეუწროებებია, უჟანგავი. საკმაოდ კარგად დამზადებული. ვერაფერს ვერ ეტყვი, ცუც. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. თვითონ ხარისხობრივ როგორი არის? აი ხელს რო უსმევ რა. არა, კარგია, კარგად არის ხო დამუშავება, ცოტა ეტყობა რომ ეს ჩამოსხმული არ არის ნაჩარხია, იმიტომ რომ ხაზების ის ეტყობა. ანუ ჩამოპრესილი არ არის, ასე ვთქვათ, დაწნეხით დამზადებული არ არის, ნაჩარხია. კედლები თანაბარი სიხისაა, რაც მის მაღალ ხარისხის დამზადების მაღალ ხარისხს ემოტყველებს. წერეც სიმეტრიულია, არ შეიმჩნევა არც ოვალები და არც რამე ესეთი გადახრები, ერთი აგერ მეორეს ვნახოთ, ბორე. დამაკმაყოფილებელი ხარისხით არის ეს. შეიძლება უფრო მაღალი ხარისხი გვინახია კიდევაც, მაგრამ იმ ბიუჯეტური თოფების ყოლობაზე რა ბიუჯეტშიც ეს შეიძლება იყოს და მე საკმაოდ დამაკმაყოფილებელი ხარისხია და ეს კანჩი, რომელიც კლასიკურად 410 კალიბრიდან 12 კალიბრამდე შეგვიძლია რომ ვიხმაროთ. ესეც კარგია რა. სულ რამდენი ჩოკი მოყვება, ესე იგი 3 ყოლობშია და 1 ლულაზე აყენია. და კომბინაცია ჩოკების არის ჩოკი, ნახევარ ჩოკი და ცილინდრი. აჰა, გასაგებია. ჩოკი და ნახევარ ჩოკია და იქ აყენია ცილინდრი. იქთან ხორეს მახსოვს მე შევცვალე ის. მე ამ თოფიდან არ მისროლია სხვა შეგრძნებას ვერ. ხო, მე და გოგა ვისროდით რა და ნახულობდით საფანტის გაშლას იმას ამას და რაღაცა მთლად კაი ტესტი არ გამოგვივიდა და მე ჩავთვალე საჭიროდ რომ შენ შემეწუხებინე რა და მოკლედ გეჯაზე დატოვებული არის ეს ჭრილი
რუსები ეგრეთ წოდებული ლასტოჩკინ ხოსრო ეძახიან დაახლოებით ეგეთი. ეს არ არის ასპიკატენი, არც ვივერი, ეს არის 11 მმ-იანი ჭრილი, რომელიც არ ვიცი რა შეიძლება დაყენოს, იმიტომ რომ ზედა ხვრელები არ აქვს. სამაგრები და ამაზე არ ვიცი ეს ფასონად აქვს დატოვებული თუ რამეს რავი ვერ გეტყვით ამაზე რატოა ეს გაკეთებული დიდი ალბათობით დიზაინის თვალსაზრისით ალბათ დიზაინის ან რაღაც სამხედროების ამბავია იმიტომ რომ თუ ეს ის იმისთვისაც გაკეთებული რომ დამაგრდეს უფრო ღრმა უნდა იყოს და ზევიდან მაფიქსირებელი ხვრელები ქონდეს რომ ზევიდან დამაგრდეს კიდე რაღაცა ამას არ გააჩნია, თუმცა შეიძლება დამონტაჟება. თვითონ აი ამ დაფარვის ხარისხზე რა სიტყვი? რაღაცა ნაკაწრები ხო არა აქვს შევხვდებით, რაღაცა არ შეიმჩნევა და საკმაოდ კარგად ეს არის დამზადებული ლულა. აი ყურე ცოტა აი ამ ადგილზე ხო. ეს არ ვიცი რას მიედო, მაგრამ ალბათ რაღაცას მივადე. ხო, რაღაც ხაოსური ნაკაწრები ეს სიგრძივ მოძრავის ნაკაწრები არა, რაღაცას არა ერთი მიმართულებით შეეხო. და იმიტომაც აქვს ეგეთი ნახატები, გაწრები. მოდი ახლა ვნახოთ შიგნეულობაც. ხო, შიგნეულობა მაინტერესებს ახლა ძალიან მაგრად რა. და ისიც ვნახოთ პირული დათვალიერებით ერთ-ერთი დაკლოვანება, რაც ჩვენ შევამჩნიეთ, არის აი ეს ბზარი, რომელიც მეორე მხარეს არის, ხო? აი ეს ბზარი, აი იქიდან არის. დიახ, აი ეს ბზარი. რომელიც საკმაოდ ღრმად მიყვება, უყურე მარილენ საკმაოდ ღრმად მიყვება და სადღაც აი აქამდე მოდის და ყოველი გასროლის დროს ეს კიდე გაიზრდება და წონებული ყავს. გაიზრდება და ბოლოს გადაიხსნება. ეს ხშირად არის ხომ ეს ბზარები მიზეზი თვითონ ხის სტრუქტურის წყობის, ანუ როცა საკმაოდ ხეს აქვს სიგრძივი მიყოლებული ასეთი ნახაზები, ანუ ბოჭკოები, ხის ბოჭკოები სიგრძივად დალაგებული, იმ სიგრძეზე უფრო ადვილად წყდება ვიდრე არეული ქაოსური როა ხოლმე ეს. ხო, დახრილი რა, ანუ ერთ სიგრძეზეა ეს ხაზები და ეს პრობლემაა ხოლმე. მოდი ვნახოთ ახლა ეგ ჩვენ. ესეც მოჭერილია, ანუ უკუცემის დროს დარტყმა უფრო მეტია ხოლმე, როცა მოშვებულს ტოვებენ აი ამ ქანჩს. გასროლის დროს უფრო მეტად ურტყამს და ეს ახლა ბოლომდე იყო მოჭერილი. ეგ ამიჭირდა ამის მოხსნა. ამასაც ვერ დავაბრალებთ. მაფიქსირებელი ქანჩი. პირველი შეხედულება ხარისხზე. ხარისხიანია. ვერაფერს ვერ ვიტყვი, ანალოგიური აყენია. ანალოგიური ხარისხის აყენია ჩემ ბრედაზეც. ამას დიდი დატვირთვები მაინც არ ხვდება წილად. ტიპჟირი თითქმის უცვლელია 70 გასროლის შემდეგ თუ არ ჩავთვლით აი იმ გაზის ჭავლის ნაყვალებს რომელიც შიგნიდან ემჩნევა აი ორ რკალად ეს ასეც უნდა იყოს იმიტომ რომ თოფი არის გაზოგადამტანი და ამის გარეშე არც ერთი თოფი ერთი შევახედე ბაბა ჩვენს მაყურებელს შუქზე თუ შევძვერით შიგნით შუქი თუ შეგვევიდა აი რაღაცა დონეზე ხო თითქოს ჩანს, მაგრამ ისეთი არაფერი არ არის, რაც წესით არ უნდა იყოს. კი ბატონო. გასხვავებული ამ მექანიზმს აქვს დამატებული აი ესეთი მოფიქსირებელი ქანჩი, რომელიც აი ამ ქანჩის დატვირთვას ინაწილებს კიდევ. ანუ პირველ დატვირთვას ეს ქანჩი ღებულობს და აწყობის დროს გირჩევთ, რომ ეს ქანჩი მაქსიმალურად იყოს ხომ დაჭერილი. ეს ქანჩი აფიქსირებს ლულას გეჯასთან მაქსიმალურად, რომ არ იმოძრაოს. აი ასე არ უნდა მოძრაობდეს, მოკლედ რა. აჰა, გასაგებია. უნდა იყოს აი ასეთი. მაქსიმალურად დაჭერილი. მოძრავად. ეს იგივე საკეთებს ეს ქანჩიც, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ორი ქანჩი ერთმანეთის დატვირთვას ინაწილებს, ასე. ერთმანეთს ეხმარებიან. ეხმარებიან, კი. მოხსნათ. ლულის ქვეშ მილიური მჭიდზეა საუბარი, რომელზეც ეს ქანჩებია მოხვეული და არ შეიძლება რომ არ აღინიშნოს, რომ ეს ლულის ქვეშა მილიური მჭიდი არის ქრომირებული, არ არის შავი. დააკვირდით როგორც ეთრია და გამომდინარე აქედან ბევრ დატვირთვას გაუძლებს ძალიან ადვილად. ქრომია მაინც და კოროზია მედეგია, ასე ვთქვათ. მოხსენით ლულა მოხსენით დგუში. მოდი ჯერ ლულა და დგუში განვიხილოთ, ამას გვერდით გადავდებთ ხმის ნებართვით პატუცან. კი ბატონო. დგუში, როგორც იყო მოსალოდნელი გასვრილია, ეს სროლების შედეგია, რამე ესეთი ცვლილებები აქ არ არის, თუ არ ჩავთვლით აი ნამწვავის არსებობას, არანაირი სხვა ცვლილებები,
გუშმა არ განიცადა, რაც ძალიან კარგია. ლულა ესა გუში არის უჟანგავი და საკმაოდ წონა აქთან რა. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს გუში მუშაობს ნებისმიერ ვაზნაზე, რომელიც შეიძლება მოხდეს ამ ტოპში. იგივე კალიბრით. ლულა მე ვიცი, რომ ეს ტოპი არის ნასროლი და მოდი ამ ლულის სანამ დავათვალიერებ და სანამ მაქსიმალურად ობიექტურები ვიქნებით, ლულაში გავატაროთ ბორცნეიკი, რომ მაქსიმალურად სუფთა იყოს ლულა, სანამ დავიწყოთ მის რევიზიას. იმედია წინააღმდეგი არ იქნება პოზიცია. არანაირად. ეს ძალიან კარგი მოწყობილობაა, ხუთაშორის დიდი ხანია ვხმარობ. ნადირობისასაც ხშირად გამომიყენებია ხოლმე. ეს არ არის საშუალება, რომ კაპიტალურად ჩაიწმინდოს. ლულა რაღაც პირველად გაწმენდას აკეთებს, ასე ვთქვათ. არასრულ ფასონს, მაგრამ და პირველი თვალშისაცემი რაც არის, ჩემო მარლენ. კამერითაც შეამჩნევ, ეს არის ლულაზე დატოვებული მიკრული ფრაგმენტები, ნაწილაკები, რომელიც ბორცნეიკმა ვერ მოაშორა და ეს მე და შენეთხელ ვიდეოც გადავიღეთ და მაშინ თვალნათლი უაჩვენეთ მომხმარებელს, თუ რატოა აუცილებელი ახალი ქარხნული ლულების სანამსროლას დაიწყებთ ამ ტოპიდან ჩარეცხვა. საკონსერვებელი ზეთი, რომელიც ლულაშია ხოლმე ხშირად დატოვებული ქარხნის, არ არის ცოტა სქელი არის ზეთი და გასროლების დროს ტემპერატურული მაღალი ტემპერატურისა და წნევის კვალობაზე ლულაზე რჩება მიკრული და ცოტა პრობლემური ხდება ხოლმე მე ამის მოცილება და თუ დააფიქსირებს კამერა, მე ვიცი რომ ეს ლულა არ გარეცხილა, ჩვენება და ნახე და ნახავთ ფრაგმენტებს, პატარ-პატარ ფრაგმენტებს, რომელიც ეგ უნდა პრიალებდეს სარკესავი და ამ შემთხვევაში უკვე აღნიშნეთ რომ ლულაში არის უცხო სხეულები მიკრული გაზოგამტარიმელები თავისუფალია, რეზინის ქვესადებიც კარგ მდგომარეობაში, არ დაზიანებული. ეხლა ვნახოთ ჩოკური შევიწროება რა მდგომარეობაშია და ჯობდა რომ ლულა გარეცხილიყო, ეს ფრაგმენტები არ ექნებოდა, თუმცა ძალიან მარტივად შესაძლებელია შესაბამისი საშუალებებით იმ ნადების მოცილება. აი, კარგი რაც არის კიდე შეხედე. არ გაგვიწმენდია და ლულის კედლებიდან ჩოკური შევიწროების კედლებში გაზები გაპარებული არა, დააკვირდით სუფთაა. ეს უკვე კარგია. ეს უკვე კარგია კი. და არს ეგრეთ წოდებული ხრახნები არა დაბინძურებული. ანუ შეერთების ადგილები არის ბრწყინვალე. იდეალური კი. რაც კარგია, მოდი თქვათ, ეს კარგი რაცაა და რაც რომ მოგწონს ისე თქვათ. ხო, იდეა რაშია, იცი? გაზებს არ აპარებს. ირაკლი, ეს შენიშვნები ეხა ჩვენ რაც გვექნება, ხო? ქარხანა მზად არის იმუშაოს ამ შენიშვნებზე. მიხვდი? და გამოასწოროს და ისე მოგვაწოდოს მე შემდეგი უკვე თუ მაგ პოლიტიკით მიუდგება ქარხანა ან ყველაფერს. არა, პირდაპირ გვაქვს ეს ხელშეკრულებაში ასე რომ. ჩათვალე რომ ჩვენთან ითანამშრომლებს. იდან შემთხვევაში შევთან ხვდებით. დიახ. იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ მომხმარებელს მოვიაწოდოთ ის პროდუქცია, რომელიც თვითონ ჩვენც მოგვეწონება. დიახ, ხო, ჩვენ თუ არ მოგწონს, ხათ უნდა შესთავაზოს ხვას, რომ შედიყიდეო, ხო? ნამდვილად. მე სანამ არ მომეწონება, მანამდე არ ავიტყვი, კარგია მეთქი, ხო? ძალიან აზრი არა. მადლობა ხდები ყველას ხოლმე. მადლობა ამისათვის. მუფტა და ლულა ერთმანეთთან ზის მჭიდროდ ეს მუფტა და ლულა, მოდი განვასხვაოთ რა, რომელი მუფტა, რომელი ლულა. კუდის ნაწილია, ესა ძირითადი ლულა. დიახ. ეს ხრახანზე ზის ხომი აქ და წეხან ვატრიალე თიტოკვა ხო არ, მაგრამ 30 გასულა გაკეთებულა ჯერა უნდა ქონდეს. მაგრამ არაფერი არ შეემჩნევა და ქრომირებულია კიდე კუდის ნაწილი შეხედე, ძირია. დიახ. და საკმაოდ კარგად გამოიყურება რა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მალზე ხომ გართულება, რომ ეს ექსტრაქციის კბილი არის უძრავად დამაგრებული, საკმაოდ დიდი მოზრდილი ამორტიზირების გარეშე რო არის, უკვე ცოტა უხეში გადმოგდება ექნება მასრის. ცარიელი მასრის. იქნებ შეთავაზოთ, რომ ეს კბილის დააზამბარონ, რავი, არ ვიცი ამდენად ძვირი დაუჯდებათ იმის გაკეთება, მაგრამ მე ყოველთვის მომხრევარ ხოლმე რომ ეს კბილი იყოს დაზამბარებული, იმიტომ რომ გაცილებით დიდ ხანს მუშაობს შესაბამისი ექსპლუატაციის
გაულის დაზეთვა უნდა რა მოვლა უნდა ამასაც თუ გაიჭედა იგივე იქნება რაც ეს არ და პატარა ზამბარა კიდე აუცილებლად ზეთვენ დააწუთ ის მოძრაობდეს ჩამორტყმის დროს რომ ხისტად კი არ დახვდეს კბილი ჩაიწიოს ის ზამბარა და მე თავის ინერციით უკვე კლავ და მოაგდებს მას რა გარეთ დიახ მე შემჩნეული მაქვს ესეთი რამ რომ დაზამბარებული გაცლებით უფრო რბილად აგდებს რა თქმა უნდა ამაზე მე შევამჩნიე რომ აგდებდა მასრას აგდებდა კაი რო არ შევწხვეს ერთი 3 მეტრაზე ლამის კი უცბად ურტყავს და ეს ხისტად ხდება აი და ემაზე ზუსტად მაშინ ხდება იმ ენერგიის მკვეთრი გადაცემა ამ კბილზე და დატვირთვები დიახ ხები და ის ზამბარა რო აყენი ამ დატვირთვებს კიდე ინაწილებს და არბილებს და ისე დატმოს აღარღებულობს წარმოიდგინე რა ძალიან კაი გავაგზელეთ ხო გავაგზელოთ ლულა დამაკმაყოფილებელია მოდი ესე წამოვიღე ესე ჩავსვათ მაგრამ აი იცი რა არის ეგ რა არის რასვავ აი ეს მაშინას გადაჭრილი მასრა ხო გახვრეტილი რომელიც ლულის ამოხოცილებას მათვალიერებინებს ხოლმე შეგინდა მაგრამ შემთხვევაში ლულა ძალიან დაპრიალებული არა თუმცა რაღაც წარმოადგენს მაინც შეგვიქმნის რა დაბინძურებული უხეშ დეფორმაციას კემაის დავიდახავთ ხო უხეშ დეფორმაციებს ეს კარგად დაჯდა და აბა ახლა კიდევ ნახოთ მოდი გადაიღე და დაანახე მაყურებელსაც რომ ძალიან კარგი წრეები აქვს კვალობაზე შეხედე ანუ შენ მოგეწონა ეს წრე ხო მოდი დავაფიქსირებ რომ მაქსიმალურად 90 გრადუსიანი კუთხით შეხედო მაგაში ვიდი ხო ძალიან რთული არის კამერით ამისი დაფიქსირება მეგობრებო მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ რაღაცა დონეზე ხვდებით რას ვამოწმებთ თუ გვენდობით სიტყვაზე საკმაოდ კარგი ამოხოცილი ლულა ეგ არის რა თქმა უნდა მე ამ ლულას არ ვადრი მე ეს წამყვანი დიდი კომპანიების და დიდი იარაღ წარმომადგენლების სრულებს და არჩევადრი არასდროს მაგრამ აი ბიუჯეტში რა ბიუჯეტში ეს შეიძლება შეეძინოთ ლულა არის იდეალურად დამზადებული არ ჩამოვარდება არც ერთ სხვა წარმომადგენლებს არ არის მიტაცებული მიდუღების ადგილები არ არის ოვალები არ არის გადახრები და ასე შემდეგ ну ამ ლულაზე ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს. დიახ. ლულასთან პრეტენზია არ მაქვს. ერთი პრეტენზიას მაქვს ეს არის ეს კბილი, რომელიც შეიძლება უკეთესად ყოფილიყო, უფრო დაზამბარებული ყოფილიყო ეს კბილი აქ. დიახ. მინიშნება მინდოდა რომ ყოფილიყო ლულაზე არის მაგნუმი თუ არ არის მაგნუმი, ანუ 12 კალიბრი წერია მარტო და თურქეთიდან წარმოებიოდა. 12-ის აი ხო დაეწერა 12-70 უკვე მივხვდები რომ ეს მაგნუმის გათვლილი ვაზნები არ არის. მაგნუმის ვაზნებზე გათვლილი ლულა არ არის და უკვე ამ შემთხვევაში მეკითხვის ნიშნის შეხვარ. ანუ და მივმართო წარმოებელს რომ ამიხსნას რომ ეს შეიძლება თუ რა აქედან მაგნუმის ვაზნების სროლა თუ არ შეიძლება რომ მე ვიცოდე რა ტოფი მიჭირავს ხელში ხო გამოვიყენ თუ არის მაგნუმის ვაზნები ისე მე რა მაინტერესებს იცი ამას მოყვა რაღაცა პასპორტიც რა და ის პასპორტი იქ აქვს გარაჟში მაქვს მე უნდა ვნახო შეიძლება პასპორტში იყოს რაიმე ინფორმაცია პასპორტში კი შეიძლება იწეროს მაგრამ აი უფრო კაი იქნებოდა ლულაზე იყოს დატანული ხო ძალიან ხშირად ლულაზეა ხოლმე დატანილი აი ეს მაჩვენებელი და აუცილებლად კიდე სამუშაო წონების მაჩვენებელი. აჰა. რამდენ ბარზია გათვლილი? რამდენ ბარზია გათვლილი ლულა? ლულა არის მთლიანად მეტალის ეგ კარგია თუ ცუდია? კარგია ბიჭო, რას კლაპარაკობ, ძალიან კარგია. ამას მორყეული და მოშარშული არ არის არც და შედუღების ადგილებიც არის ძალიან ლამაზი აი მარლენური თამასა მდგრადად დგას თამასა მდგრადად დგას აი მაგმინდა მე თქვასდოთ რომ აი შედუღების ადგილები არის ძალიან სუფთა და ლამაზი რა ერთი აი დააკვირდი თუ გამოჩნდება აი ამ ხიდებს შორის შედუღების ადგილები დააკვირდი როგორ თანაბრადაა გავისვარე ხელებზე არა უშავს გასაწმენდო ფერმომენტანი მაგლიბრალია აი ყურე შედუღების ადგილები როგორ ლამაზად არის პლავნად გადადის უკაცრავ რბილად გადადის რბილად გადადის კი ბატონო აი მეორე მხარეს ნახე ეს არც თუ ისე უმნიშვნელო დეტალია ჩემომავლენ, იმიტომ რომ აქ ყოველი სისუსტე გასროლის დროს ეს სისუსტე უფრო მატულობს და სადღაცა მე ავარდება, ყოფილა მქონია შემთხვევები, რომ მინახი ასეთი სავალალო მდგომარეობაც კი ბატონო. ხო. აუცილებლად უნდა შევაღნიშნო კიდე ლულის კედლების თანაბარი სისქე და ჩოყურის შევიწროების თანაბარი სისქე თუ როგორ თანაბრად არის ერთმანეთთან შეთავსებული, შეხედა აკვირდი.
ლულის კედლები არც სქელი ნაკლებად სქელი რუსულ თორებში ახლა ხშირად რა ერთ ხარეს სულ სქელია კედელი მეორე ხარეს ეს გაბურღულობის ამბავია და დაუხვეწაურლები და ამ შემთხვევაში ნახე როგორ ლაკონიურად შვენიერი ლამაზად ჩაიხوار დავლიოთ მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის მორადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან ტოპ პრემიუმ უკვე საქართველოშია სუპერ ფასად შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე შეიყვანეთ პრომოკოდი მარლენი და მიიღეთ ფასდაკლება ან დარეკეთ ნომერზე 209-09-48 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy კვებე სიყვარულით რაც შეეხება ჩემო მარლენ დარჩენილ დეტალებს ეს არის რესივერი თავის საკეტით და დამცემ სასრატე მექანიზმით მოდი დავიწყოთ აი ამ რესივიდან უკმოქმედების ამბავი ამ შემთხვევაში წინარი გადმოტანილი ეგ ეწოდებული წიაგას ვერ მოუგონე ქართული სახელი და რა ვქნა ეს ვინმე მგვითხრას რა წიაგას რა ქვია ქართულად რა ქვია ქართულად კაი აღარ იცოდი ძალოვანი რაღაცა ხო ორმხრიანია მოკლედ რა ხდია ანუ სამმხრიდან კი არ აწובה საკეთს ანუ ორი მხრიდან აწובה და ეს სიმეტრიულად ნაწილდება ენერგია ძალა რაც გუშიდან გადაეცემა აი ამ დეტალებს რა დიახ უფრო გამართულად მუშაობს ასეთ შემთხვევაში ანუ ეს მიღებული პრაქტიკა არის ეს სისტემა კი მიღებული პრაქტიკაა და ცოტა ამძიმებს მექანიზმს და სიტუაციას ზოგადად იარაღს მაგრამ ძალიან მუშა მდგომარეობაში მყავს სისტემა იმიტომ რომ ორი მიმართულებით თანაბარი ძალით აწובה საკეთს როცა ერთი მხრიდან არის წიაგა ხშირად არის ხოლმე რომ გადახრახდება საკეტისა და მე ამ მხრის დეფორმაცია გაღუნვა მე გასწორება უნდა და დალაღება და აი ამ შემთხვევაში ორ მხრიან წიაგის შემთხვევაში ეს აშიშრობა არ გველოდება. ძალიან კარგი არის. კარგი. მოკლედ. მოდი ახლა გამოვხსნა და დავშალოთ ეს. ხო. ანუ ესეც მისაღები ამბავია ეს. კი ბატონო, ის აღნიშნეთ რომ ქრომირებული როა ეს ჭიდური მილური მჭიდი. მაგის ამოღება როგორ ხდება? ოდნავ დააწექი იმას? ჩამოვქაჩო თქვევით. მე აი ამას გავუსწორებთ იმ ჭრილს და ამას ამოვიღებთ. გასაგები გახდა. და გამოდის მთლიანი მექანიზმი წინ. და რაზეც ხშირად მისაუბრია ხოლმე, ახლა იმას მის დემონსტრირებას გავაკეთებ კიდე ახლოდან. ეს არის უკმოქმედების ამბავი, რომელიც მილიონჭიდია დამოსული. აი ესე გამოიყურება. ყველაფერი განსხვავებულია. აქ დამატებით დეტალი გვაქვს კიდე აი ეს ფირფიტა მეტალისა, რომელიც უყურე, მოდი ახლა ესე ვთქვათ. რომელიც იდეაში არის ორი ნახროტით აქედან და იქიდან აღვირდი. დიახ. ჩემი ვარაუდით ეს ნახროტები გათვალისწინებულია. აი აქ ალბათ უნდა ჩახრახნული იყოს და ჩამაგრებული ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში არა გვაქვს ეს ხალხო და რატო არა გვაქვს უკვე მაგას ალბათ წარმოებნები გვიპასუხებენ მე რატო არ არის. ანუ ეს დეტალი აი ასეთ მდგომარეობაში უნდა იყოს ჩამაგრებული ორი შურუფით, ერთი აქედან, ერთი აქედან. ყოველ შემთხვევაში სასურველი არის მაინც, ხო, იმიტომ რომ ნახვეტები არსებობს, არა დამაგრებული რა. გასაგებია. თუმცა მუშაობაში ხელი შემშლელი იყო? არა, ნუ მუშაობაში არ შეუშლის ხელს, მაგრამ დიდი ალბათობაა რომ შემთხვევით დაიკარგოს, გადმოვარდეს და დაიკარგოს და დაგჭირვა მე ეს ღიათ რა. გასაგებია. პირველ ეს არის მუფტა, რომელიც არის წამოხსნული მილურ მჭიდზე და რომელიც აი მხრებს აკავშირებს საკეთთან. დიახ. ეს ერთი სისტემაა. აი ეს დეტალი მუფტა, რომელიც მუფტა დავაქვით ასე ვთქვათ. არის ალუმინის შენადნობი. არის ჩამოსხმული, თუმცა ვისურვებდი რომ უკეთესი ხარისხით ყოფილიყო ჩამოსხმული, რადგანაც მოდი გაჩვენო ადგილები, რომელიც არ მომეწონა. აი ადგილი, რომელიც დეფორმირებულია. დიახ. ესეთ ყოფრაზეა გატარებული, მაგრამ რატოა დეფორმირებული, ახს არ ვიცი. შესაბამისად, შიგნიდანაც აი, ჩატეხილებით აქ. ერთი უნდა შევძრო შიგნით. აი შუა ნაწილი ახლა გამოჩნდა. სასურველია რომ არ იყოს. დიახ, გასაგებია. მოდი ის ვთქვათ, რომ ეს დეფექტი იარაღის მუშაობაზე არსებით მნიშვნელობას უარყოფით არ
მიიტანს, მაგრამ სასურველი იქნებოდა რომ არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ანუ შესრულების მანერა რო ყოფილიყო უფრო მაღალი, უფრო სასიამოვნო იქნებოდა ვიზუალურად, თორე ანუ ხელი შემშლელი არ არის. ამას არანაირი ძალა არ ადგება, ძალა ადგება აი ამ კბილს და წიაგას. წიაგა კიდე ამ შემთხვევაში ნეჟავიკის არის. გასაგებია. გასაგებია. თუმცა კარგი იქნებოდა რომ უფრო უკეთესი ხარისხი, ანუ გამოჩნდებოდა ხარისხი რამეთი რა. მივხვდით. აი ესა. წიაგა მნიშვნელოვანი საკითხი ყოფილა. ისეთი კარგად არის დამზადებული რომ ვერ ვიტყვი ვერაფერს, სიმეტრიულია, ერთიმთლიანი დეტალია, არ ემჩნევა ნაწიბურები, არ ემჩნევა ნახეხები, უსორმასორო ფორმები, მიდრეკილი ადგილები და აღსანიშნავია კიდე კბილის ჩასმის ადგილი, აი ეს არის, აი, სადაც კბილი ჯდება და აი აქ ურთულა შეხედე დამჭერი ზამბარა, აი, იგივე რაც აფიქსირებს აი ამ კბილში. ესეც ძალიან კარგად არის მორგებული აქაურობას. ჩასვა პირდაპირ, მიაწვევი და იკეთო და ყევა და ეს არა აქვს, აი, ასე ხდება ეს. დაკარგვის საშიშროება მოკლედ არ არის. ძალიან კარგი. ამასაც ესეც ჩაუთვალოთ რა. ისე მოდი დაკარგვას რაც შეეხება რა, გავიხსენოთ ჩვენი მეგობარი არის ზურა ლუაშვილი, რომელმაც დაკარგა ეგ ნაწილი, ხო? ხო, და მაგით გამომხვილა ყურადღება. MP 155 აქვს მაგას და შემთხვევით ერთ-ერთი ნადირობისას ერთად ვიყავით სანადიროდ და დამწუხრებულმა გამიცხადა რომ საკეთე დავკერგრეო და ეხლა რაღაც რუსული კარების საკეთის გასაღები აქვს და მიბმული აქვს თოკით და იმითი და ეს ხომ ერავე შევიპირდი რაღაცას ვიზავთ მეთქი მე მოიგონოთ რაღაცა გავაკეთოთ ხომ მაგრამ ჯერ არ ძალიან მოვიკითხოთ ზურა აქედან რაც შეეხება ჩამოკიდების სისტემას აქაც რაღაც კითხვები მაქვს მე ნუ მოგეხსენებათ ეს კლასიკური ჩამოკიდების სისტემა ზედაკბილით ეს კბილი კეტავს ლულასაც აიღე ლულა ცოტა შორს არის მოვიტანო პატივცემულო აი ამ კბილში იკეტება ეს რა მოკლედ რო არ გავახუროთ საქმე აქ არის ჭრილი ესეთი ჭრილია დიახ ლულის კუდის ნაწილში და აი ამ ჭრილში შედის აი ეს კბილი თუ დაიკეტოს საკეთი აჰა გასაგებია ამას ქვია სოლური საკეთი იდეაში აი ესე ჯდება რა მიბჯენით მირტყმით ხდება ჩაკეტვა და ზოგ მონადირეს თოფი არ დავაზიანო ნელ-ნელა მიუწევია ხოლმე ეს საკეთი და ამ შემთხვევაში არ გაისროს ამ საკეთის პრინციპია რომ მიჯახება უნდა დაეჯახოს დიახ ლულის სახაზინო ნაწილს და კბილი უნდა ჩავიდეს ქვევით ხონერად არ გაისროს თოფი კლასიკური საკეთია და ეს არის ექსტრაქტორის კბილი რომელიც მოძრავია ეს არის ფარი რომელიც 30 გასროლა გაკეთებულია მარანემა და ყოველგვარი ცვლილების გარეშეა შენარჩუნებული. აქ ქვია ნემსაც. აი ნემსაც. რომელიც იდეალური ფორმისაა და საკმაოდ მაგრამ ჩვენ რა ადგილზეა ნემსა? აი. აჰა. და ეს გამოდის. დიახ. და კაფსულს მიარტყას. კი ბატონო. პისტონს მიარტყას. ეს მექანიზმით იშლება დეტალურად და ეხლა ვნახავთ როგორ იშლება. ასე ჩამოვაგდებთ ამ გამჭოლ ის მე შტირი ხო ნუ ეს ღერძია მე ეს არის ზამბარა ეს არის ნემსა ამ შემთხვევაში მოკლე ზამბარით ორი აღჭურვილი ეს ნემსა აი ესე თუ მორებაში ჯდება და აქვეა ჩვენი ჩამოკედი კბილი რომელიც ყოველგვარი დაზიანების გარეშე ოდნავ შეემჩნევა და მოდი ისიც დავათვალიეროთ 30 გასროლის შემდეგ ოდნავ შეემჩნევა აი ამ ნაწილში მიჩეჩქილი ადგილები და დარტყმის კვალი აქვს რა შეხედე? დიახ. აი რაც პრიალებს მალე. კი, ჩანს. წესით კარგია რომ ეს არ იყოს. რაც შეეხება корпуს ბზარებისა და ყოველგვარ დაზიანების გარეშეა აღნიშნავდი აი ამ დეტალს აქ დაუმუშავებელი დეტალია ქარხნულად და რატო აკეთებენ ამას, რატო არ უმუშავებენ ეს არ ვიცი. აქვე არის დაჟეჟელი ადგილები ეს სიმტო გაკეთებული რომ ვითომ ეს დაეფიქსირებინათ ეს ღერძზე დაეფიქსირებინათ შეიძლება ფაქტია რომ არ მუშაობს ეს ვარიანტი თან ეს არასოდეს არ ჩამოვარდება დაბლა იმიტომ რომ როგორც ვიცით ჩვენ ეს აი ეს საკეთზე და ამის ფსკერზე მოთავსებულია ეს საკეთი და ეს უბრალოდ დაბლა არ გაუშვებს ამას არ ჩამოვარდება თუ აწყობილია აჰა გასაგებია მოიგებ მე კი ჩამოვარდება აი ეს დეტალი მოჭეს
ჩვენ მაშინაც აღნიშნეთ რომ კი მოდი ისიც ვთქვათ რომ ეს უბრალოდ ხარისხის მაჩვენებელია თორე იარაღის მუშაობაში ეს არ უშლის ხელს ხვდებით ხო მაგრამ როცა მე თანხას ვიხდი მინდა რომ მაქსიმალურად კარგად დამუშავებულ დეტალებზე და ხარისხიანი ნაკეთობა მეჭიროს ხელში რავი ალბათ ყველა მომხმარებელი ეგრე ფიქრობს რომ მე თუ თანხას ვიხდი უნდა გადავიხადო შესაბამის ხარისხში რა თქმა უნდა ეს დაბალი ხარისხი შედარებით დაბალი ხარისხის დაბალი კლასის ტოფია და შედარებით იაფიღის მაგრამ მაინც ამის დამზადება ხო ამის შეკეთება ხო არ იქნებოდა ერთული და შეუძლებელი ხო შეიძლება გაკეთებული იყოს ეს ლამაზად ერთი წამი მირეკავენ Good choice ბურგერისთვის მოვდივარ აქ წვადი, კაბაბი, ხინკალი საიდან მოიტანე რა ბურგერი ხშირად თუ არა 3-4 ნადირობაში ერთხელ მაინც უნდა მოითმინოთ თბილისამდე და ჭამოთ ქალაქში ყველაზე მაგარი ბურგერი აქვე ხდება გამზადება ყველაზე გემრიელი ბურგერი ნაღდად აკეთდება ბურგერები კეთდება ძალიან ბევრი და ბურგერების მიღმა კიდე ქვეყანაში კეთდება მაგრამ მე მომწონს ყველაზე მეტად კეთილი ბურგერი ეხლა შევჭამოთ კეთილი ბურგერი მე ერთი რამოდენიმე კვირის მერე მოვიდეთ სხვა შევჭამოთ მე აი ესე ნელ-ნელა ჩამოუყვეთ ესე სიას ჩამოუყვეთ და დასალევები არის სოუსები არის ჩიპსები ჰოთ-დოგები რა უნდა მივიდოთ კეთილი ბურგერი რომელიც ის 21 ლარი მაინტერესებს რამე ყოფილა მე ბურგერი იცი რა წარმომედგინა ა მაკდონალდი ხო ჩვეულებრივი ბურგერი მეთქი რა აიღებ სიამოვნების გასახეს ესე გააკეთე და ჩაკეთე მაგარი რასუნია დო რასუნი მართლა მაგარია გემრიელა. თორე უხერხული საჭმელია, მაგრამ აი კაცურად გემრიელა. გამიგვარ გაზრდი ადამიანები რა. როგორი ბურგერია ეს ხასო? როჭამ, როხდები რო აღარ შეგიძლია და ბულინობის ხდება რომ მეტი აღარ შეგიძლია, იმიტომ რომ ეს შემოვა. გასიჭე. ვისაც არ მოგეწონებათ, დაწერეთ და თქვით უკეთეს სადაჭა. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. აღსანიშნავია ისიც რომ საკეტის ჩარჩო, ეგრეთ წოდებული корпуსი ცალმხრიდან არის დამუშავებული, ქრომირებული, მეორე მხარეს არის ხავიანი დაფარვით. ეს ალბათ გაიაფების მიზნით. ნახეთ როგორ პრიალაა და აქეთ უფრო ხავიანი დაფარვა აქვს და შევამჩნიე რომ რაღაცთან დაფარული ეს და ცოტა ატკეჩილი აქვს აი მოგვიდეს დააგვირდი დაფარვა აქვს რაღაც გაკეთებული მაგრამ არც სიმყარე და უკვე ემჩნევა ცოტის ნიშნები და 30 გასროლის შემდეგ ეს ნიშნები სასურველია რომ არ ქონოდა რა თქმა უნდა მინდა გითხრათ რომ ანალოგიური საკეტია რაც აქვს მაგალითად Fabarms რაც აქვს მაგალითად Phenomas იგივე საკეტია იმეორე 100%-ით ეხლა რაც შეეხება დამცველი სასახლე მექანიზმს და აქვე მინდა პირდაპირ გითხრათ რომ ოდნავ განსხვავებული გადაწყვეტილება აქვს მიღებული გახსოვთ ალბათ რომ ხშირ შემთხვევაში ორი ღერძით არის ხომ ჩამაგრებული, გამჭოლი ღერძით არის ხომ ჩამაგრებული დამცველი სასახლე მექანიზმი რესივერთან. ამ შემთხვევაში ერთი ღერძი გვაქვს და თან არის ხრახნით ჩამაგრებული. უყურეთ. პირდაპირ ვერ გამოვაგდებ და მოეშვას ეს. მოკლე ხრახნია. აი მოეშვა და შემდეგ ამას ამოვიღებთ. და მე უკვე ჩვეულებრივად კლასიკური მეთით გამოდის დამცველი სასახლე მექანიზმი. აქ ყველაფერი რიგზეა ჩამომალენ. ესე იგი, რაც შეეხება დამცემ სასახლე მექანიზმს. კლასიკური სისტემაა. მე კი ვამჩნევა ახლა ცოტა სხვაობები რაცაა და მაგალითად ინერციული სისტემის დამცემ სასახლე მექანიზმსა და ამასობაში, მაგრამ პრინციპი მუშაობის არის ანალოგიური ერთ და იგივე. დეტალები არის უჟანგავი მეტალეისგან აწყობილი. გამომდინარე აქედან დაჟანგვა არ ემუქრებათ ამ დეტალებს
корпуси შესრულებულია მაღალი ხარისხის დარტყმა გამძლე ცეცხლი გამძლე პლასტიკში, სადაც განთავსებული არის აი ეს დეტალები. დამტყმელი ჩაქუჩი, ლაფეტის ამწევი მექანიზმი. ხედავთ ალბათ, ხო? დიახ. ზამბარა, საკეტის ზამბარა. ესა. და მეორე ზამბარა კიდე აი ამის ფიქსატორი რაც არის, აი. უკანა მხარეს არის მოთავსებული მცველის ღილაკი. ასე კი სპეციფიკური ფორმის. მცველის ასაყვანი უფრო დიდი ფორმისა ღილაკი, რომ მივაწვეთ და მცველიდან მოსახსნელი სამკუთხედი ფორმის საკმაოდ რამდენად ხისტად ან რბილად გადადის ეგ? ძალიან კარგია. ძალიან კარგია. არანაირ შეფერხებას ვერ გქნობ და ეს ბერკეტია კიდე მილური მჭიდიდან ვაზნის ლაფეზე ჩამოგდები ღილაკი, გამშვებ ღილაკს ვეძახით ხოლმე. დიახ. მიაწვევი წინ და ჩამოვაგდებ. ამ შემთხვევაში ეს არ იმუშავებს თუ არ ჩავალაგეთ ჩქიმ ვაზნები რა. გასაგებია. თუ ცველის ღილაკი დაკეტილია, ფეხზე შეყენება ვერ ხერხდება. თუ არ მოიხსნა ცველიდან, ანუ ზატორის შეყენების ფეხზე შეყენების დროსაც თუ მცველზე დგას, ფეხზე ვერ შეაყენებ. ანუ უნდა გაიხსდას, მე უნდა შედგეს ფეხზე და დარჩება ისე ფეხზე. მე შეგვიძლია რომ ჩავკეტოთ. მაგრამ თუ ჩაკეტილია, ფეხზე ვერ შევაყენებ და თოფს რა ვაწყობ, თეთრ კიდე გავაკეთოთ ამის ზემოხტრება. მოდი ახლა შემაჯამებელი სიტყვა ვთქვათ რა ამ თოფთან დაკავშირებით. ნორმალური თოფია კი, ვეთანხმები, მიუხედავად იმისა, რომ აი რაღაც ერთ-ერთი ხარვეზი რა აქვს ახლა ზარი აქვს კონდახზე. მეტი სხვა ხარვეზი შეიჭნა. ცოტა მეტი ხარისხი, მეტი უფრო მაღალი ხარისხის დამუშავებულ დეტალებს ვისურვებდი მე პირადად. რომელებიც ხელის შემშლელი არის თუ არა თოფის გამართულებაში მუშაობაში არ არის, არა, მაგას ტყუილის თქმა არ გამოგვივა. ეგ ხელს არ შეუშვეს, უბრალოდ მაგ ყველაფერი ჩანს თუ რა ხარისხით არის დამუშავარი იარაღი. გასაგებია. მაგრამ ის ფასი ზღვის ცოტა ესეთი უხერხულიც არის რომ მოთხოვ კიდე, მაგრამ რომ აი ეს ძალიან დამიხვეწე და ამ ხელით ამუშავებინ ეს შენ იმას, იმიტომ რომ ფასის როგორც ჩვენ ვილაპარაკეთ 1200 ლარის, მაგრამ 1200 ლარი აი ამ ეტაპზე შეგვიძლია რომ ლეგიტიმურად ჩავთვალოთ ამ იარაღის ფასად. მაგრამ მოდი ჩვენ ხო წინ გვაქვს კიდე ტესტები რა, გასრულები და მოდი სრული შეფასება მაშინ გავაკეთოთ შეომარენ რომ აი ტესტების ვიდეოც რომ მიემატება ამ ყველაფერს რა. დავტვირთოთ მაქსიმალურად იარაღი, იმათვისაც რომ ნათელი იყოს რომ რას აკეთებს თქვენი იარაღი და რას არ აკეთებს, ჩვენთვისაც რომ ნათელი იყოს და რას თავარია ჩვენი მომხმარებელისთვის, პოტენციური მყიდველებისთვის, ვის დაინტერესდება ამ თოფით რა. ჩვენ მაქსიმალურ ობიექტურ ვიდეოებს ვაკეთებთ ხოლმე ყოველგვარი ჭრის, მონტაჟისა და მაიმუნობის გარეშე, რაც არის ვიღებთ იმას და ვდებთ პირდაპირ, იმიტომ რომ მე სურპრიზები არ აღმოჩნდეს, უსიამოვნო სურპრიზები არ აღმოჩნდეს ვიღაცა შეიძლება ამას რა. რა თქმა უნდა. აი ხა ამ ეტაპზე ახლა რას მე უყურებ, თავიდან გითხარი რომ ერთი შეხედვით ძალიან კომფორტულად ზის ხელში ძალიან მორგებული თოფია, წონაც არ არის ძალიან მძიმე, არც ძალიან მსუბუქია, ნორმალური თოფია და მე მგონი იმ ფასი კატეგორიაში 1200 ლარის ფასი კატეგორიაში ძალიან ბევრ თოფს გაუწევს კონკურენციას, თუ საველე ტესტირებებს გაუძლო ამ თოფმა. ეხა მე ვეცდები ეს თოფი ამ თოფზე განხილვა ვაჩვენო კიდევაც თან ქარხანასაც, სადაც ხაზგასმით იქნება აღნიშნული და ნათქვამი რომ ამ თოფზე რა გვინდა რომ დავინახოთ გამოსწორებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა ამ ტიპჟირსაც პრინციპში კონდახი თავის ტიპჟირით უნდა შეიცვალოს ხო სხვა ხათი ექნება და ხო და აქედან გამომდინარე ამ ყველაფერსაც გამოვაცვლებინებთ და ისე მოხდება მერე შემდგომ ასე ვთქვათ გაყიდვაში ეს თოფი იმიტომ რომ ძალიან ბევრი თოფი დამიგროვდა და არ ვაპირებ ამდენი თოფის შენახვას ასე რომ ვთქვა და რა ვიცი თუ ვინმე დაინტერესდებით მერე შეგვეხმიანებთ და გაგვახარებთ იქნებით ჩვენი პირველი მყიდველი ასე რომ ვთქვა. და ტესტერების ვიდეოსაც მალე შემოგთავაზებთ, რომ მაქსიმალურად ობიექტურად იყოს შეფასებული ეს თოფი, რომელსაც ქვია ვიზარდი და რომელიც ფიქრობ, რომ ჩვენი ძალისხმევით საკმაოდ მალე მოიკიდებს ქართულ ბაზარზე ფეხს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალს ქარხანას არ მივცემთ რა. და ჩვენ როგორც გვიდა ესეთ უნდა გააკეთოს. კი ბატონო, კი ბატონო. გამძლე, ლამაზი და გაიაროს ისტეცი და მე გავკეთოთ ეს თოფი, ხო? კარგი. მადლობა ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა რომ მომეხმარე დღეს
ასე გულიანად რომ განიხილეთ ჩვენი ტოპი. არაფრის ყოველთვის მზად ვარ. ჩვენი არხის მხარდამჭერები